ჩვენ ახლა მართლაც ვისაუბრებთ თვალის შესახებ, კონკრეტულად კი კერატოკონუსი არის ჩვენი დღევანდელი თემა. ჩვენ ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება არაჩვეულებრივი სტუმარი ბატონი მიხეილ ომიაძე, რომლის რეგალიებით აუცილებლად უნდა წარმოადგინოთ. ის გახლავთ კავკასიის მედიცინის ცენტრის ოფთალმოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი და ასევე ის არის ევროპის ოფთალმოლოგთა ასოციაციის გამგეობის წევრი. ბატონი მიხეილი, საქართველოში გახლავთ ოფთალმოლოგიის ასოციაციის თავმჯდომარე და თბილისის ვანო ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვალის სნეულებათა კათედრის გამგე. საერთაშორისო ნაწილიც ვთქვათ ნიკოლოს, მას აქვს ზოგადად 30-წლიანი კლინიკური გამოცდილება ოფთალმოლოგიის დარგში და ჩატარებული აქვს 30,000-მდე ოპერაცია. და ამ ოპერაციებიდან უნდა გამოყოთ იტალიაში ჩატარებული ოპერაცია, რომსა და მილანში, როდესაც ის ატარებდა კატარაქტის საჩვენებელ ოპერაციას, ეს ოპერაცია პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა საკონფერენციო დარბაზში და სხვა ექიმები ამ ყველაფერს აკვირდებოდნენ. მოკლედ, თვალის ჩინივით ძვირფასი ბატონი მიხეილი შემოგვიერთდა. ასე გამოვიდა, დავბრძანდით, გამარჯობა. მოგესალმებით. ძალიან ბევრი გამომივიდა შესავალი, მაგრამ არ შეიძლებოდა ამ ყველაფრის არ თქმა. ახლა უკვე გადავიდეთ ჩვენს თემაზე და აგვიხსენით კერატო კონუსი რა არის. გამარჯობათ, პირველში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით მაყურებელს. კერატოკონუსი ეს ერთ-ერთი რთული დაავადება ოფთალმოლოგიაში. ეს გახლავთ, აი მე ამ მულიაჟზე მინდა აგიხსნათ, თვალის წინა გამჭვირვალე გარსის პათოლოგია, რომელიც ვითარდება 40 წლამდე. და ამ დროს ხდება აი ამ გარსის დათხელება და ის იღებს კონუსისებურ ფორმას. სწორედ აქედან დაავადებს კერატოკონუსი. რა ხდება? კერატოკონუსი ნიშნავს კონუსისებურ ქოვანას. აი ხა მაგალითად დიაგნოსტირება, როგორ ერთი შეხედვით თქვენ მიხვდებით, რომ მაწუხებს ეს თუ არ მაწუხებს? ეს და 40 წლამდეა და დაინტერესდა ხოლმე ესე. ერთი შეხედვით ამას ვერ მიხვდებით, თუ ძალიან ძიმე სტადიაში არ არის გადასული, ანუ მეოთხე სტადიაზე თუ არ გადასული დაავადება. ამ დროს ხდება უკვე რქოვანის შეღრევა და ამ შემთხვევაში შეიძლება შეურაღებელი თვალითაც მიხვდეთ. თუმცა პრობლემატორია. ამისთვის სწორედ გამოიყენება ჩვენ ცენტრში სპეციალური დიაგნოსტიკური აპარატი პენტაკამი, რომელიც ადრეულ სტადიაზე გვაძლევს საშუალებას, რომ დავადგინოთ ეს დაავადება და უკვნავ სწორედ ამ დაავადებას ადრეულ სტადიაზე და არ მივყავნ დაუშვათ მეოთხე სტადიამდე. მარიკა ბოდიში, აი როგორ უნდა მიხვდეს მაყურებელი ახლა, რომ ეს დაავადება თვითონ ცხადია ვერ მიხვდება, მაგრამ რა ჩივილები უნდა გამოვლინდეს, რომ მიაკითხოს ექიმს და აი მე უკვე ამ დანადგარით ცოტა იდენტიფიცირებული. დიახ, მარტივი არის ასე თქვა ეს ამ პრობლემის გადაწყვეტა პაციენტისთვის. საქმე მდგომარეობაში, რომ როგორც ყველა სხვა დაავადების დროს, თვალის სხვა დაავადების დროს, თითქმის ყველა სხვა დაავადების დროს, ამ დროს შედოლობა ქვეითდება. თუმცა, რა თქმა უნდა, პაცი ადამიანი ამას თვითონ ვერ მიხვდება, მას აქვს ეს ახლობხედლობის გამო, ასტიგმატიზმის გამო, შოშხედლობის თუ კერატოკონუსის გამო, თუ ან დაუშვათ კატარაქტის გამო. რა თქმა უნდა, უბრალოდ ახან დაუქვეით ამ შედოლობა, მან არ უნდა გადადოს და მაშინ უნდა მიაკითხოს ექიმს. კერატოკონუსის დროს ვითარდება, ასე თქვა, ასტიგმატიზმი, რქოვანის უსწორმასწორობა არის ეს ერთ-ერთი ფორმა არის და რთული ასახსნელი, ახლა ფართო აუდიტორიისთვის არის ასტიგმატიზმი. მაგრამ ეს გამოწვეულია სწორედ რქოვანის გათხელებით და გარდაწეხის ძალა არის სხვადასხვა მის სხვადასხვა მერიდიანზე. საინტერესოა, შეგრძნებითაც ეს კონუსი რაც აღწერეთ თქვენ, შეგრძნებით შეიძლება მიხვდეს ადამიანი, რომ რაღაც იცვლება მის თვალის ფორმაში? არა, შეგრძნება აქ არაფერი არ არის, შეიძლება კონდა შეგრძნება მხოლოდ მეოთხე სტადიის დროს, როდესაც უკვე ძალიან გამოიზნიქება რქოვანა. მანამდე პირველ მეორე სტადიაზე პაციენტი შეგრძნებებს არ უჩივის. გასაგებია, ჩვენ შეგვიძლია ამ 4 სტადიის მიხედვით ვთქვათ, თუ როგორ ხდება მკურნალობა და ასევე ოპერაციის კადრებიც შეგვიძლია ვაჩვენოთ. იქნებ ეს უფრო კარგად განუმარტოთ მაყურებელს. დიახ, ამ დაავადებას გააჩნია 4 სტადია. პირველ მეორე სტადიაზე ხდება ამ დროს შეხედულა მაღალია და არ ხდება ქირურგიული ჩარევა, ხდება უბრალოდ ультраისფერის სხივებით დასხივება რქოვანა გარსზე, მისი გამყარება სპეციალური წვეთების, რიბოფლავინის წვეთების გამოყენებით. და ეს მეთოდიკა იძლევა საშუალებას, რომ შევინარჩუნოთ მაღალი მხედველობა პირველ მეორე სტადიაზე. როდესაც გადის მესამე სტადიაზე უკვე ეს დაავადება და პაციენტსაც უკვე გამოეპარება ეს, მაშინ ასევე ხდება ძალიან მარტივი ქირურგიული მართალია მეთოდის, მაგრამ ლაზერული ქირურგიის საშუალებით პატარა იმპლანტების გადანერგვა გათხელებულ რქოვანაში. ჩვენ ამას ვაკეთებთ სპეციალური ფემტო ლაზერის საშუალებით.
ხოლო მეოთხე სტადიაზეც კი როგორც ხედავთ უკვე სერიოზული ქირურგიული ჩარევა ხდება ხდება რქოვანის გადანერგვა. ჩვენ რქოვანას ვიღებთ ამერიკის თვალის ბანკიდან და სპეციალური ლაზერის საშუალებით ხდება ამოჭრა პაციენტის თვალზე ლაზერის ხივის საშუალებით. ჩვენ ახლა ვიყენებთ ბოლო ინოვაციურ მეთოდს ხდება სოკოსებური ფორმის ტრანსპლანტატის ამოჭრა და ასევე სოკოსებური ფორმის ტრანსპლანტატის ამოჭრა პაციენტზე და დონორის გადანერგვა ასეთი ფორმის ტრანსპლანტატის პაციენტზე აძლევს ქირურგის საშუალებას, რომ მაქსიმალურ გერმეტიზაციას მიაღწიოს და პოსტოპერაციული პერიოდი არის გაცილებით რომ მარტივი. აი ამ კაცზე თქვენ ხედავთ, რომ რაღაც არის შეხორცებული, ეს არის ისეთ და ჩაულებრივ აგრძელებ ცხოვრება შემდგომ, ხო, გარკვეული რეაბილიტაციის. დიახ, პირველი 3-4 დღე მას ყოველდღე ვაკვირდები ჩვენ კლინიკაში, ხოლო შემდგომ უკვე ის მხოლოდ იწვეთებს წვეთებს 3-4 თვის განმავლობაში და მე-6-7 თვის თავზე უკვე გვაქვს საშუალება რომ მოხსნათ ეს დადებული ნაკერები და თითქმის სრული რეაბილიტაცია მოახდინოთ ხელობის. კერატოკონუსის გარდა სხვა შემთხვევაში თუ ხდება რქოვანის გადანერგვა და რა შემთხვევაში როგორ ხდება? დიახ. კერატოკონუსის გარდა ასევე სხვა შემთხვევაში ხდება რქოვანის გადანერგვა, კერძოდ როდესაც ტრამის გამო არის დაზიანებული რქოვანა და ის არის შემღრეული, ასევე დამტრობის გამო როდესაც არის შემღრეული რქოვანა, ამას ხდება უნებრივ უფრო ხშირად კი ხელოვნური რქოვანის გადანერგვა. და ესეც ჩვენთან კეთდება, ხო, დანერგვა? დიახ, ეს კეთდება, დიახ, ბოსტონის კერატოპროცესორება კეთდება ჩვენთან. რამოდენიმე კვირაში ვაპირებთ სწორედ რამოდენიმე პაციენტზე ამ ოპერაციის ჩატარება, საკმაოდ რთული ოპერაცია, გაცილებით რთული ვიდრე ჩვეულებრივი რქოვანის გადანერგვა, მაგრამ ეს ხდება უკვე ძალიან გართულებულ შემთხვევაში. კერატოკონუსს მას არ ვიყენებთ, ეს არის როდესაც არის დამწრობა და ასე შემდეგ. ვილანში თუ აჩვენებენ პირდაპირ ეთერში, ჩვენ თუ აჩვენებთ ბატონო და როგორც აქამდე ყველა თქვენი პროექტი წარმატებული ყოფილა და აწმუნებული ვარ, ესეც წარმატებული იქნება და კიდევ ერთი ნაბიჯი იქნება სამედიცინო სფეროში. საინტერესოა ისიც ბოლოს ვთქვათ, თუ შეიძლება რამდენად არის გავრცელებული ეს, აი ვთქვათ კატარაქტა ვიცით ყველამ, გლაუკომა, სამწუხაროდ ეს ძიმე დაავადებები ასეთვისე ცნობილია და თითქოს ვიცით ხშირი ადამიანი, ვისაც აქ ეს კერატოკონუსი ხშირია ჩვენს საზოგადოებაში. კერატოკონუსი ხშირი არ არის საბედნიეროდ, მაგრამ უფრო ხშირი არის კერატოკონუსი სამხრეთ ქვეყნებში, მაგრამ რაც ასე ჰიპოთეზაა, რომ ბრალდება ეს ულტრაისფერ გამოსხივებას. იქ უფრო ხშირი არის, მაგრამ ჩრდილოეთ ქვეყნებში მაგალითად გაცილებით ნაკლებია. საქართველოში საკმაოდ ხშირი არის ეს დაავადება. გავითვალისწინოთ რომ მივხედოთ თვალებს და როგორც კი რამე შევამჩნევთ, საკმაოდ სასწრაფოდ დავიცოთ უკვე თადარიგი იმისა, რომ დროზე და პირველივე სტადიაზე მივუსტროთ ამ დაავადებას. დიახ, უნდა დაგემატოთ. კიდე ერთი რაღაცის თქვა მინდა, რომ ჩვენთან დაუშვათ, თუ მოუნდა პაციენტს ხედლობის გასინჯვა თუ დაუქვეით სამხედველობა, მუშაობს 24 საათიანი ურგენტული სამსახური კავკასიის მედიცინის ცენტრში და ამიტომ ადამიან პაციენტებს ნებისმიერ დროს შეუძლია მიაკითხოს და მას ჩაუტარებენ კვალიფიციურ მკურნალობას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე მგონი იმ რეგალიების გამეორებას უკვე აღარ აქვს აზრი, მაგრამ სახელი გვარი მიხეილო მეძე ყველაფერს ამბობს და სწორედ ის იყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ჯანმრთელობას. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ, ბატონო.